ან სავარაუდოდ ვეთახმები ვერსიას რო ალბათ ამ ტელევიზიის წარმოვაზე ლაპარაკი ამ წუთში მაგის მიზანი არის თქვენი დაშინება რომ რაღაც ამ თქვენზე იქონოს გავლენა და გატყდეთ და თუნდაც აღარ იყოს ცოტა შემართებული როგორც ხართ მეტი სხვა მიზანი მაგას არ აქვს ხარდე ხა ვიშჯერა ხა რო 9 წლის მერე ხა რაღაცა იპოვეს და რაღაცა გაახსნათ ხო გასაგებია რაც საკეთებენ და რატომაც აკეთებენ თუმცა ინდიკატორია იმისი რა დღეში არიან რა რამდენად შეშინებულები არიან რამდენად ხედავენ რომ უჭირთ ამ 53%-იანი ზღვის გადალახვა და ამის გამო ყველაფერზე არიან წამსვლები. მათ შორის არის სიგნალი ალბათ თავიანთი მხარდამჭერებისთვისაც, რომ აი ნახე როგორ ყარათა ვარ, კიდე იქით რაღაცა შეტევაზე ვარ და იქით უტევთ. რაღაცა ეგეთი არის მოკლედ რა. სხვა ახსნა არ მაქვს რა. ამ ორ დღეში დამატებით მედიის გარდა ჩვენ ხედავდით წინა საარჩევნო პერიოდში ძალადობრივ პირდაპირ თავდასხმებს ქართულოცნების აქტივისტების მხრიდან ველოდები თვითარების გამწოვებას უფრო მეტად ევროპარლამენტარების საერთაშორისო მისიებში. კაცი გამწოვებაში რას გულისხმობთ? ვითარები ისეც არის. შემოდგოთ გესმის ოპოზიციის მხრიდან, აი პროვოკაციისთვის ემზადება ქართულოცნება სხვა გზა არ დარჩა. დაძაბულობა ისედაც არის, ძალადობრივი ფაქტები უკვე არის. ანუ ახლა ვიმეთ ველოდება რომ რაღაცა მთელ ქვეყანაში რაღაცა ომი დაიწყება სამოქალაქო, ეგეთი რამე არ ხდება, მაგრამ სხვადასხვა მიმნიშნებები ამისკენ გააკეთდა. ღარიბაშვილი მიმნიშნებას თუ კი როგორ გავითვალისწინებთ მიხელ სააკაშვილის ჩამოსვლასთან დაკავშირებით, მან თქვა რომ ნაციონალურ მოძრაობას კრიზისების დროს 5000 ადამიანის მობილიზებაც კი უჭირს და 100000 გამოვიყვანთ ჩვენო. აუ სხვადასხვა ზუსტად კიდე უფრო მეტად ქართულოცნებას მინიმუმ 100000 მხარდაჭერის მობილიზება შეუძლია ნებისმიერ დროს 1 საათში. რა თქმა უნდა, მარტო ისინი შეულად პავის, პოლიცია და მოჭიდავები და რაგბისტები შეულა გამოიყვანონ ჯამში მაგდენი ყავთ, კი, დაუძახებენ ხელფასზე ყავთ ხოლმე და გამოიყვანენ. და პლუს მაგას უდამატებს იპებს და აიპების თანამშრომლებს, რავი 200000-ამდე წავლენ უპრობლემოდ. ავი 300000-ამდე შეიძლება ავიდნენ. მე რა, რისი ინდიკატორია? სამოქალაქო დაპირისპირების საფრთხე. აი, სამოქალაქო დაპირისპირება არ იქნება. მე მითქვამი და უბრალოდ ნორმალური საათჩინო გარემო ეხლა ამ წუთში არ არის. ძალადობის ფაქტები არის, მე არ ვიცი ასეთი ფაქტი როცა ოპოზიციის რომელმა წარმომადგენელმა აქტივისტმა ვიღაცაზე იზარა და მაგრამ არის ფაქტები, როდესაც ქართულოსების მაჟორიტარობის კანდიდატის შვილმა აგეს სახე გადაუჩეხა ადამიანს, ერთს მეორე დაჩეხა დანით და ეგეთი ფიქრები იყო. მარნეულში უკვე იყო რუსთავში და არაერთი. ეს არის ინდივიდუალური ინციდენტები. ხა დამკვირვებლებს თუ მაგას ეროდები, რომ ყველა ქალაქში ჩხუბი უნდა იყოს ხელჩართული. არა, ყველა ქალაქში ხელჩართული ჩხუბი არ არის. მაგრამ მე რო დავდივარ რეგიონებში და მე ჩამოვედი გუში წინა სულ დავდიოდი, დღეს უბრალოდ ამინდის გამო აღარ წავედი, კახეთში უნდა ყოფილიყავი, რეგიონში არის პრობლემა. ადამიანებს ეშინიათ მოახლოება, როდესაც ჩამოდის ოპოზიციის კანდიდატი პოლიტიკოსი. ამას გელაპარაკებენ, გეუბნებიან ჩუმად. არა მხოლოდ პოლიტიკოსების, სამდამკვირვებლო მისიებისაც. სამდამკვირვებლო მისიებისაც, იმიტომ მე უთხარი, სამდამკვირვებლო მისიების წარმომადგენელ, როდესაც მე მეუბნებოდნენ, როდესაც მე მეუბნებოდი მათ, რომ ესეთი პრობლემაა რეგიონში, კამპანიას ვერ ატარებ, ანუ მე მიწევს კამპანიის ჩატარება მარტო სოციალურ ქსელებში, არ მივიდივარ ტელევიზიებში ლაპარაკო, ტელევიზიით ლაპარაკები ხალხს, მაგრამ სხვა რამე არის და იმათ მათ იციან, რომ სხვა რამე, როდესაც ჩადიხარ და ადამიანს ფიზიკურად ხელსართმევ, ლაპარაკები, გეკითხება რაღაცას, ეკითხები რაღაცას, კრიტიკას ისმენ და ასე შემდეგ. საერთოდ სხვა რამე არის. მაგის შანსი გაქვს ნული, შეუძლებელი, ანუ რეგიონებში წარმოუდგენელი უბრალოდ ადამიანები ისეთ შეშინებული არიან, რომ გითვლიან სხვადასხვა იმის პირით, რომ არ უნდა შენთან მოახლოება და შენთან ერთად გამოჩენა, იმიტომ რომ ამის გამო არ მას ექნება პრობლემა, ან ოჯახის წევრს ექნება, ან ბიძაშვილს ექნება, ნათესავს, ეს უთვლიან ჩერეს-ჩერეს ვიღაცებით. ამის გამო არის, ეგ არის პრობლემა. ეს ისედაც პრობლემა არის და ხამას როცა ემატება, რომ ეს ადამიანი ხედავს ტელეეკრანზე, რომ სადღაცა ოპოზიციის აქტივისტები ჩასულიყვნენ რაღაცა მიტინგს ატარებდნენ და ვიღაცები დანი დაერენ და ჩეხეს, ხო ცხადია საერთოდ აღარ მოახლოება. ხო რა თქმა უნდა, ეს არის ნორმალური კამპანია, ეს არის ერთი ამბავი, ეს არის რაც ეხება ძალადობას. მეორე ამბავი არის ის, რომ ზოგადად თლიანად ხა ამ საარჩევნო პროცესს მართავს სუსი. ეს მათ შორის ჩანს იმ გამოჟონული ინფორმაციიდან. მესმის ხა ამ რაღაცა ჩვენ დასავლელი მეგობრების აქცენტის გაკეთება იმაზე, რომ ეს არის ვენის კონვენციის დარღვევა, რომ ელჩებს უსმენენ, მაგრამ უფრო მეტს ელოდებოდი. ეგ უფრო ეგ ერთი საკითხი არის მარტო, მაგრამ იქიდან სინამდვილეში მთავარი რა ჩანს არის, რომ ქვეყანა იმართება ეს. მარტო ელჩებს კი არ უსმენენ. უსმენენ ყველა იმ ადამიანს, ვინც არის სოციალურად აქტიური. თქვენ შეიძლება შორის თქვენი ერთობლივი შეხვედრა მედიასთან ჩვენ ვაშუქებდით ამ შეხვედრას დასრულად. თქვენ მიერ გაკეთებული განცხადებებიდან დამრჩაშთ აბეჭდილება, რომ ცოტა განაწყენებული ხართ პარტნიორებზე, დიპლომატებზე, იმიტომ რომ უფრო მეტად მკვეთრ პოზიციებს ელოდით მათგან. მე ნაწყენი არავა, ნაწყენი შეუძლებელია იყო, ანუ რა ვიცი, ისინი არიან ეხლა, ისინი არიან რაღაც ხარე, რომელიც რაღაცებში გვეხმარება. მათი დამოკიდებულება მეტის მოლოდინი ჰქონდათ მათ. მე მინდა უბრალოდ, რომ ამის გამო კი არ წყინს და კი არ ბრაზდები, ეხლა ვერ გაბრაზდები და ვერ წყინ, ვერ გეწყინება, იმიტომ რომ რაღაცა ქვეყნებია, რომელსაც თავისი ინტერესები გააჩნია და მე სულად მესმის ეს ყველაფერი. ერთადერთი მე რაც მინდა, მინდა უფრო მეტი
სიმართლე. მეტი არაფერი, რომ განცხადებებში მინდა ნაკლები მოზრუმილება და ნაკლები დიპლომატიურობა და მეტი სიმკვეთრე და მეტი სიმართლე, რაც ჩემს დაუცილებელია ეხლაც. იმიტომ რომ ასაც მე ეხლა აღწევთ უნდა ამ ეთერში ძალადობის ნაწილი და ნაწილს რა გავლენა აქვს არჩევნებზე, ან სუს რა გავლენა აქვს არჩევნებზე, პრაქტიკულად სუსი თიმართება ქვეყანა და სუსი სტარდება ეხლა არჩევნებს, სუსი ატარებს ეხლა არჩევნებს, ცესკო მარტო რიცხვებს აჯავებს და ის იცის ყველამ უკვე, გასაგები უნდა იყოს მათთვის სოცხო. გარდა ამის არის ფულის ფაქტორი, ხო? ეხლა დაიდო სარეკლამო ხარჯები. ქართულ ოცნებას აქვს სარეკლამო ხარჯებში დახარჯული 5 მილიონი რაღაცა. ყველა თელდანარჩენ ოპოზიციურ პარტიებს და ნახევრად ოპოზიციურ პარტიებს იმაზე აჯენაკლები აქვს ჯამში, ხო? და ეხლა დაიდო ასევე TI-ის კვლევა, სადაც ჩანს, რომ თელი ეს ფული, რომელსაც ქართულ ოცნება ხარჯავს, თეთრად, შავზე კი არა ლაპარაკი, შავი რო არ ეგ ცალკეა. რეგიონებში რა ხდება, უნდა ნახოთ, ანუ KIP-ები და დარიგი რა ფული. ჩვენ გავაშუქეთ ამის შესახებ, 100 ლარი გადაუხადეს ადამიანებს, რომ ხმა მიიღონ. ვიპირადობებს ყიდულობენ, ქირაობენ, მიდიან და თუ შენ იყავი ქართულ ოცნების ამორჩეველი, მაგრამ ეხლა ეჭვიეპარება თუ შეიძლება ამან აზრი შეიცვალა, ანუ ჩემ ამორჩეველთან კი არ მიდიან, იმიტომ იციან რომ ის იყვირებს ოპოზიციურ ამორჩეველთან, მაგრამ თავისი ყოფილი ამორჩეველი ვინც არის ეჭვიეპარება, რომ მან შეიძლება აღარ მისცეს ხმა, მიდის და პირადობას ქირაობს სიტყვაზე, ეხლა რამდენიმე დღით, მაგრამ დამის ქირობა დაიწყეს ერთი თვის წინ. ჩვენებს არა დაუბრუნებს. ალომბარდები რომ ხმა დატოვონ სახლში. სხვა შეის ძალიან საინტერესო იყო, როცა ჩვენი გორის ბიუროს ჟურნალისტმა ლადო ბიჭაშვილმა დაურეკა ერთ-ერთ მოქალაქეს, ვიზეც ჰქონდა ინფორმაცია, რომ თანხა აიღო, გაიცნო როგორც ქართული ოცნების წარმომადგენელი და მოქალაქემ გვისაყვედურა, რომ ჩემ მეზობლებს 100 ლარი გადაუხადეთ და მე 50-იო და რატომ დაყავით? გორიდან ჰქონდა ჩვენც ეგ ინფორმაცია. ხო და მიმის ხამინდა, რომ ფულსაც შეეხება კიდე მარტო თეთრ ფულზე რომ გაამახვილო ყურადღება, დღესაც დადო TI-ს საერთაშორისო გამჭვირვალე იქიდან ჩანს, ეს ხო არ არის მართლა ეხა რაღაცა ქვეყანაში არ აგვაქვს რაღაცა ბიზნესები, რომლებსაც ისე მოწონთ ეხა საქართველოსში არსებული ეკონომიკური გარემო, რომ გიჟივით გარბიან და ოცნებას აფინანსებს. აუ კონკრეტული ფაქტები დეს, რომ ეს ფული არის ჩვენთვის წარმოული გადასახადების სახით ფული, რომელიც მიცეს მე ახლობლებს, რომელიც ბიზნესმენები არ არიან, უბრალოდ სახელმწიფო ტენდერებს აძლევენ, ესენით რომ ტენდერი რო არ მიცეს, ისინი დაიხურებიან მეორედას, არ არის ბიზნესი ეგ არის. ტენდერებით აძლევენ რაღაცა ფულს, ან პირდაპირ აძლევენ, პირდაპირ შეწყვილის ამბავში რაღაცა ფულს, მე ის მილიონებზეა თანაპარაკი, იქიდან იმ ფულის რაღაცა ნაწილს ააკატებენ პარტიაში და პარტია მე ამ ფულს ხარჯავს, ყიდულობს ხმებს. აუ ჩვენ გვართმევენ გადასახადების სახით ფულს და ამ ფულით მე ყიდულობენ ჩვენ საწინააღმდეგოდ ხმებს, რომ დარჩენ ხელისუფლებაში და ეს ამაზე ეხლა რაც მეახწერე ძალადობა, ფულის ამბავი, მოსყიდვა და ეს შემდეგ. ამაზე ჩემი აზრით ჯერჯერობით ადეკვატური რეაქცია არ არის. ანუ მე კი უყვები და კი მიქნევენ თავს და კი მეთანხმებიან და ხო განცხადებები უფრო მკაფიო. მე მგონი რომ განცხადები, იმიტომ რომ ამას ეხლა არჩევნები ორი რო ჯოში არჩევნები ჩატარდება და 5-ში ან 6-ში ან 7-ში რო გამოაქონებს შუალედურ ანგარიშს და იქ რო ჩაწეს რო ეგეთი რაღაცები გვსმენია მოვისმენთ ამის განის გარდა, ამის გავლენა ნაკლები არის, მაგრამ დღეს თუ გამოდა დღეს თუ კონკრეტულად იტყვია რომ აი ესეთი რაღაცები არის, ამას გავლენა იქნება არჩევნების შედეგებზე.